2019 წლისთვის იმერეთში განსახლების პროექტი კულმინაციურ ეტაპს მიაღწევს. ეს განცხადება ოკუპირებული ტერიტორიების შრომის, სოციალური სამსახურისა და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. როგორც მამუკა ცოტნიაშვილმა აღნიშნა, სამინისტროს გეგმები ამ მიმართულებით თანმიმდევრულია და ბიუჯეტის შესაბამისად ხორციელდება. მოგეხსენებათ, სამინისტრო ახორციელებს რა მშენებლობებს დემეტაგზელვადიანი განსახლების მიზნით. ხდება რა ბინების გადაცემა შესაბამისად დევნილებისთვის. იმერეთი სავარაუდოდ მომავალი წლისთვის იმერეთში მომავალი წლის პირველ ნახევარში იმერეთში ჩვენ საკმაო რაოდენობის განსახლებას მოვახდენ თვითქუთაისში, წყალტუბოში და ჩავთვალოთ, რომ დემთა განსახლების საკითხი ხერხემალში გადატეხილი იქნება. კეტერუმები თუ იცვლება, ისევ დემთა საკითხი ღოთ იცვლება.